გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც Pirvelis გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ. ბუტარობაქიძის საქმეზე ხუთივე ბრალდებული სასამართლომ დამნაშავეს ცნოს. სინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილ მაღალ ჩინოსნებს სასამართლომ უმაღლესი სასჯელი შეუფარდა და შთანთქმის პრინციპის მიხედვით გურამ დონაძეს, დავით იაშვილს, ირაკლი ფირცხალავას განესაზღვრათ 5 წლისა და 3 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა. ზურაბ ნიკაძეს კი 6 წლითა და 3 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა. საპროცესო შეთანხმება გაუფორდა ბრალდებულ ზაზა ბაქრაძეს და მას სასჯელის სახით განესაზღვრა პირობითი მსჯავრი 4 წლისა და 6 თვის ვადით, ასევე ჯარიმა 5000 ლარის ოდენობით. სასამართლო დარბაზში განაჩენის გამოცხადებას ხმაური და დაპირისპირება მოყვა. სასამართლო დარბაზში დაადევს ხელბორკილები გურამ დონაძეს. განაჩენის გამოცხადების შემდეგ კი პროკურორს გაურკვეველი ნივთი ესროლეს და ბრალდებელს სასწრაფო დახმარება დასჭირდა. პროკურორ ნეფარიძეს სისხლი მოსდიოდა, აცხადებს ერთ-ერთი თვითმხილველი. მშავდებულთა ოჯახის წევრები კი განაჩენის გამო უკმაყოფილებას გამოთქვამდნენ, რასაც კამათი და დაპირისპირება მოყვა სასამართლო დარბაზში და მის გარეთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნები და მხოლოდ ზურაბ ბაქრაძეს დაედო პირობითი სასჯელი, რის გამოც მას სხვა ბრალდებულების ოჯახის წევრები თავისუფლების სანაცვლოდ სრულ ჩვენების მიცემაში ადანაშაულებდნენ. მეტრეველმა განაჩენის გამოცხადების შემდეგ თქვა, რომ დღეიდან ქვეყანაში იწყება სამართლიანობის აღდგენა. სოსორობაქიძის აზრით კი ყველა მიიღო ის, რაც ეკუთვნოდათ. ამოწყდეს ივანიშვილი, თქვენ არა ხალხო, თქვენ არა ადამიანებო, თქვენ გადი დაგედა, გადი დაგედა, გადი დაგედა, გამოიწია უკან, გამოიწია, ვინაგდა და იმითომ დაგედა შვილი, იმითომ თქვენ აცირალებო, თქვენ იმითომ გაყიდეთ, ფუსრითი გააკეთებ რობაქიძე, თქვენ ნაძირალებო, თქვენ ნაძირალებო. აქედან გახდი. ბატონო მაშინ როდესაც მოვიდანი ჩემი დანაშაული მაშინ როდესაც თქვენ აღერაში Pirvelis ჟურნალისტი ნინო ელიკაშვილი მუშაობს თბილისის საქალაქო სასამართლოში. დილიდან ნინო ჩვენმა მაყურებელმა უკვე იხილა ვიდეო მასალა თუ რა ხდებოდა სასამართლოში განაჩენის გამოცხადების შემდეგ, მაგრამ უფრო დაწვრილებით რომ გითხრა, როგორი იყო სიტუაცია დარბაზში და მის მიღმა, როცა მოსამართლე დავით გელიაშვილმა გამოაცხადა განაჩენი. ბუტარობაქიძის საქმეზე განაჩენის გამოცხადებას ხმაური და დაპირისპირება მოყვა, როგორც თქვენ კადრები იხილეთ. რობაქიძის საქმეზე დამნაშავედ ცნობილი პირების ოჯახის წევრები დაუპირისპირდნენ სასამართლო დარბაზშივე რობაქიძის ოჯახის წევრებს, მათ შორის ზაზა ბაქრაძესაც, რომელთანაც პროკურატურამ საპროცესო შეთანხმება გააფორმა. ისინი საქალაქო სასამართლოდან შეძახილებით გავიდნენ და მოსამართლის აღნიშნული გადაწყვეტილება გააპროტესტეს. მათ შორის მანამდე
სასამართლო დარბაზში პროკურორს ერთ-ერთმა პირმა გაურკვეველი ნივთი ესროლა, რამაც სიტუაცია უფრო მეტად დაძაბა. გადაწყვეტილება მოსამართლე დავით მგელიაშვილმა მიიღო სამსახურებრივი უფლებამოსილების ბრალდად გამოყენების საქმეზე ხუთივე ბრალდებული დამნაშავე ცნეს და სამი მათგანი დარბაზიდანვე დააკავეს. რაც შეეხება ირაკლი ფრიცხალოვას, როგორც იცით, ის სხვა საქმეზე არის მსჯავრდებული. ზაზა ბაქრაძეს კი პროკურატურამ საპროცესო შეთანხმება გაუფორმა. უმრავლესობა მათგანს კი 5 წლითა და 2 თვით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. მოგვიანებით არ მაკეთებულებია. ჩადება იერარქიის გამოყენებად განმარტა, ეს არის სრული აბსოლუტი. მეტი ამაზე რა გავა? აუცილებლად, კი, ყველა შემთხვევაში. პროკურატურის მტკიცებულები გაიზიარა და თქვა ვიდეოზე, რომ არ ვიზიარებ, და წარმომავლობა არ არის. წარმომავლობა დადასტურებულია, პირი დაკითხულია სასამართლოში, ვინც მოიტანა. ეს განმარტება თავდაყირა აყენებს ძალიან ბევრ განაჩენს, სადაც ესეთ მტკიცებულებებზე განაჩენია. კასრების საქმეზე ამოღებული ვიდეოთი განაჩენია დამდგარი. არც იქ არ არის დადგენილი წარმომავლობა, ვინ მოიტანა, ვინ ჩადო, როგორ იყო, მაგრამ მტკიცებულება სასამართლომ გაიზიარა. ეს არ უსამართლო არის. ამინისტიის მუხლები შეეხოთ და შეუმცირდათ სასჯელები და გამოუვიდათ თითოეულს 5 წელი, რაც არის ნამდვილად ცოტა არის მათთვის ეს სასჯელი, მაგრამ მე ამაზეც კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ გამოცადონ ის, რაც დააშავეს, ბევრად მეტი ეკუთვნით, მაგრამ ის რომ მთელი ეს წლები მშვენივრად დასეირნობდნენ ჰაერზე და ჩემი შვილი მიწაშია, აი ძალიან კარგად მიიღეს მათ ეს სასჯელი. დასაჯეთ უსამართლო ადამიანი და ამისთვის თქვენ ნამდვილად დაისჯებით. ზურა მიქაძე აბსოლუტურად უდანაშაულოა და ის რომ აქ რაღაც მკვლელობებზე არის საუბარი, მინდა საზოგადოებამაც გაიგოს, რომ ეს არ ყოფილა მკვლელობის საქმე, ეს იყო რაღაც უფლებამოსილების მოგონილი გამოგონების საქმე. მკვლელი არის ბაშალეიშვილი, რომელმაც უკვე თავისი ბრალი მოიხადა და ხალხო, ნუ მოტყუდებით. ერთ-ერთი ბრალდებული და უკვე დაკავებული გურამ დონაძე განაჩენის გამოცხადებამდე აცხადებდა, რომ ის არ იყო დამნაშავე ამ საქმეში, თუმცა მოსამართლე მიიღო გადაწყვეტილება და შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნებთან ერთად მასაც მიესაჯა სასჯელი. ახლა სამი მათგანი დააკავეს. სხვა ბრალდებულები რა შევლოდებიან, მე არ ვიცი, მე რა შევლოდები ამას გეტყვი. ერთი და ორი რაღაც უნდა დასრულდეს დღეს. ეს არის სპეკულაცია უბედური ტყვით და შემთხვევით გარდაცვლილი ადამიანით და დაასრულოს ისმა ოჯახის წევრებმა სპეკულაცია პოლიტიკური ვაჭრობა ამ თემით და მეორე უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების უდანაშაულოდ ციხეში ჩასმა. მე ველოდები დღეს კანონიერი სამართლიანი სასამართლოს კანონიერ გადაწყვეტილებას, სადაც ვიქნები უდანაშაულოდ აღიარებული, იმიტომ რომ დაჭრილი ამირან რობაქიძე მე არ გამიცოცხლებია, იარაღებით რომელიც ჩანს მე არ მიმიტანია და არ არსებობს არც ერთი მოწმე, რომელსაც აქვს ნათქვამი სასამართლოზე, რომ ჩემი რაიმე უკანონო დავალება აქვს შესრულებული შემთხვევის ადგილას. კონსმენდით ნინო ელიკაშვილის პირდაპირ ჩართვას თბილისის საქალაქო სასამართლოდან და დავით გელიაშვილის გადაწყვეტილებაზე დღის ამბების სტუმარი იქნება რამდენიმე წუთში ია მეტრეველი ბუტა რობაქიძის დედა, რომელმაც განაჩენის შემდეგ ასეთი განცხადება გააკეთა, დღეიდან სამართლიანობის აღდგენა იწყებაო საქართველოში. ია მეტრეველს მოусმენთ ჩვენ რამდენიმე წუთში, მანამდე კი კიდევ ერთი პირდაპირ ჩართვა და კიდევ ერთი გახმაურებული საქმე. ამ წუთებში შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოძიების მასალებს ზაზა სარალიძე ეცნობა. ის უწყებაში ადვოკატთან ერთად შევიდა, მანამდე კი სააპელაციო სასამართლოში მიმდინარე პროცესზე სარალიძემ თქვა, რომ საქმის პროკურორი ზვიად ხაკაძე არის დაწინაურებული, რაც მეტყველებს ხელისუფლების დამოკიდებულებაზე ამ საქმის მიმართ. ტელეპირველის ჟურნალისტი სესილი ბოკერია ელოდება შინაგან საქმეთა სამინისტროდან ზაზა სარალიძის გამოსვლას. სესილი, რა გითხრათ ჟურნალისტებს ზაზა სარალიძემ სანამ შევიდოდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, თუ არის ზუსტად ცნობილი კონკრეტულად რა მასალები უნდა გააცნონ მას დღეს გიორგი გახარიას უწყებაში.
დიახ, ლევან, თავდაპირველად დავიწყებ იმით, რომ უკვე 1 საათზე მეტია ზაზა სარალიძე იმყოფება შინაგან საქმეთა სამინისტროში შეხვედრას მართავს უწყების თანამშრომლები, ასევე ზაზა სარალიძეს დღეს ხდება ცენტრალური კრიმინალური პოლიციის უფროსი ლადო ბოცვაძე და ხორავას ქუჩის საქმის გამომძიებლები. შესვლამდე როგორც ზაზა სარალიძემ მედიასთან განაცხადა, მისთვის ჯერჯერობით უცნობია თუ რა საქმის დეტალებს გაეცნობა, თუმცა ეს შეხვედრა შედგა როგორც მან გვითხრა სწორედ სარალიძის ინიციატივით, მან მიმართა დაახლოებით 1 კვირის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროს და სწორედ მას შემდეგ რაც უწყებისგან მიიღო თანხმობა, შედგა როგორც გითხარით უკვე შეხვედრა. სარალიძემ დღეს კიდევ ერთხელ ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ ის ამ შეხვედრაზეც მოითხოვს დამნაშავეების პასუხისგებაში მიცემას. მოვითხოვე შეხვედრა ამათთან, არა მარტო ამათთან, პროკურატურასთან, ჩემო უფლებადამცველმა გამოუგზავნა ოფიციალური წერილი, შუსუსუდ ათახთა შეხვედრაზე, პროკურატურიდან არანაირი პასუხი არ მიგვიღია არც შეხვედრის დასტურზე და არც უარყოფაზე. რა თქმა უნდა, მოვითხოვ არა მარტო კალანდიას დაჭერას, არამედ ყველა იმ გაყალბებელი პროკურორების და გამომძიებელების პასუხისგებაში მიცემათ. დღეს გებულობ, რომ ერთ-ერთი პროკურორის დაწინაურებაზე მიდის საუბარი პროკურატურაში, რომელმაც გააყალბა ჩემი შვილის საქმე. და არის თქვენ თავარი, ასე ვთქვათ, სად არის ჩემი შვილის მკვლელი? როგორც უკვე გითხარით, შეხვედრა სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს. სავარაუდოდ შეხვედრის დასრულების შემდგომ ზაზა სარალიძე ისაუბრებს მედიასთან შეხვედრის დეტალებზე და იმ თემასთან დაკავშირებითაც თუ რა ახალი საქმის დეტალები გახდა მისთვის ამ შეხვედრის შემდგომ. ცნობილი გეტყვით იმასაც, რომ დაახლოებით 1 კვირის წინ ზაზა სარალიძე მიმართა ასევე პროკურატურას, რათა შეხვედროდენ უშუალოდ მას და მის უფლებადამცველს, თუმცა ამ დრომდე, როგორც ცნობილია, პროკურატურისგან სარალიძემ თანხმობა ვერ მიიღო. სესილი ბოკერია საუბრობდა შინაგან საქმეთა სამინისტროდან პირდაპირ ეთერში და ჩვენ ველოდებით რომ სესილი ბოკერია პირველ ინტერვიუს ჩაწერს შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოსვლის შემდეგ ზაზა სარალიძესთან და გავიგებთ თუ რა ხდება გამოძიებაზე, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო ხორავას ქუჩის საქმესთან დაკავშირებით. ია მეტრეველი იქნება რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი და ბუტა რობაქიძის დედა უპასუხებს დღის ამბების კითხვებს. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ბუტა რობაქიძის საქმეზე ხუთივე ბრალდებული სასამართლომ დამნაშავეცნო შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილ მაღალ ჩინოსნებს. მოსამართლე დავით მგელიაშვილმა უმაღლესი საშელი შეუფარდა და შთანთქმის პრინციპის მიხედვით გურამ დონაძეს, დავით იაშვილს, ირაკლი ფირცხალავას განესაზღვრათ 5 წლისა და 3 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა, ზურაბ ნიკაძეს კი 6 წლითა და 3 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა. საპროცესო შეთანხმება გაუფორდა ბრალდებულ ზაზა ბაქრაძეს და მას საშელი სახით განესაზღვრა პირობითი მჟავრი 4 წლითა და 6 თვის ვადით, ასევე ჯარიმა 5,000 ლარის. ოდენობით სასამართლო დარბაზში განაჩენის გამოცხადებას ხმაური და დაპირისპირება მოყვა. სასამართლო დარბაზში დაადეს ხელმოკლები გურამ დონაძეს. განაჩენის გამოცხადების შემდეგ კი დაზიანდა საქმის პროკურორი ნეფარიძე, მას გაურკვეველი ნიკი ესლოლეს და სახელმწიფო ბრალდების წარმომადგენელს სასწრაფო დახმარება დაჭირდა. ერთ-ერთი თვითმფრინავის განცხადებით პროკურორს სახიდან სისხლი მოსდიოდა. გასჭარბებულთა ოჯახის წევრები განაჩენის გამო უკმაყოფილებას გამოთქვამდნენ. ისინი ამბობდნენ, რომ ზურაბ ბაქრაძეს დაედო პირობითი მჟავრი და ეს მან გააკეთა იმის გამო, რომ მისცა საქმეზე სრულ ჩვენება. ია მეტრეველმა კი განაჩენის გამოცხადების შემდეგ თქვა, რომ დღეიდან ქვეყანაში იწყება სამართლიანობის აღდგენა. როგორც გითხარით, ია მეტრეველი რამდენიმე წუთში იქნება დღის ამბების სტუმარი და დაუბრუნდებით ჩვენ უკვე ბუტა რობაქიძის საქმეზე გამოტანილ განაჩენს. მანამდე კი მოусმენთ დავით კირკიტაძის ადვოკატს გიორგი ქონდახაშვილს. მისი დაცვის მხარე ელოდება რამდენიმე საათში რომ წარუდგენენ ბრალდებას საქართველოს პარლამენტის ყოფილ წევრს და ნაციონალური მოძრაობის ქვემო ქართლის ორგანიზაციის თავმჯდომარეს. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. რა იქნება ფორმულირება დაახლოებით იმ ბრალდებისა, რომელსაც წარუდგენენ თქვენი დაცვის ქვეშ მყოფს? მოგესალმებით ლევან, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით Pirvelis მაყურებელს. სავარაუდოდ ჯერ ბრალდების შინაარსი ჩვენთვის არ არის ცნობილი, მაგრამ ის მუხლი და ის კვალიფიკაცია, რის საფუძველზედაც ბატონი დავითი არის დაკავებული, გულისხმობს პოლიციის თანამშრომელზე თავდასხმას, რაც დაკავშირებულია, მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რაც დაკავშირებულია პოლიციელის კანონიერ საქმიანობასთან.
მეტი შემადგენლობა ჩვენ შინაარსი ბრალდების არ ვიცით და ველოდებით უახლოეს საათებში რომ დავიკავშირდეთ საგამოძიებო ორგანოდან და ფაქტობრივად განხორციელდება ეს პროცედურა. მაგრამ ვიხილეთ ბატონო გიორგი ის ვიდეო კადრები, სადაც დავით კირკიტაძე აკრებს შუშას ავტობუსზე, რომელიც არის ჩახერგილი სოფელ ველისციხის შესასვლელთან. სამართლებრივად ამის ფორმულირება როგორ შეიძლება მოხდეს და რამდენად არის ეს ისეთი დანაშაული, რომელიც შეიძლება გახდეს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების საფუძველი, რადგან დღეს გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერი გრიგოლ ვაშაძე მიმართავდა ხელისუფლებას, რომ კირკიტაძე მზად არის გამოძიებასთან თანამშრომლობისთვის და ხელისუფლებამ გამოიჩინოს გონიერება და მას მიუსაჯესო გირაო ან სხვა ღონისძიება გამოიყენოს და ის არ დარჩეს პატიმრობაში. მადლობა ლევან შეკითხვისთვის. მე შევეცდები ფაქტობრივად ორად გავყო აღნიშნული სისხლის სამართლის საქმე. ერთი შეეხება არის თუ არა საქმეზე საერთოდ დანაშაულის შემადგენლობა. მე ხაზგასმით აღვნიშნე რომ თუ კი აქ საუბარია პოლიციელზე თავდასხმაზე, აქ აუცილებლად უნდა იყოს პოლიციელის მხრიდან ლეგიტიმური საქმიანობა. ისმის შეკითხვა, იყო თუ არა პოლიციის მხრიდან იმ დღეს განხორციელებული ლეგიტიმური საქმიანობა ადამიანის კონსტიტუციით გარანტირებული უფლებების შეზღუდვა. მე ვგულისხმობ გადაადგილების თავისუფლებას, გამოხატვის თავისუფლებას, მოგეხსენება თელავში მიტინგი იყო სანქცირებული და ყველა ეს ადამიანი, მათ შორის ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი ბატონი დავითი ცდილობდა განეხორციელებინა მისთვის მინიჭებული უფლებები. ის რაც ჩვენ კადრებში ვიხილეთ არის მცდელობა დავით კირკიტაძემ შეაღწიოს ერთ-ერთ ავტობუსში, რომელიც უკანონოდ ხერგავდა მომიტინგეების გზას და ამ გზით ცდილობდნენ გადაეწიათ ეს ავტობუსი გვერდით. სამართლებრივი თვალსაზრისით თავდასხმა პოლიციელზე, თუ კი პოლიციელი გადის ლეგიტიმური ჩარჩოებიდან, ეს სამართლებრივად არის შეუთავსებელი იმ ყოველ შემთხვევაში დაკავების ოლქში მითითებულ მუხთან. ეხლა რაც შეეხება ბატონო ლევან, კონკრეტულად რა აუცილებლობა იყო დაკავების და მით უმეტეს პატიმრობაზე, როდესაც არის საუბარი. მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ ეს არ არის პირველი სისხლის სამართლის საქმე, რომელზედაც დავით კირკიტაძის წინააღმდეგ მიმდინარეობს ბრალდება. 2015 წელს მას წარუდგინეს ბრალდება და მაშინაც პროკურატურა ითხოვდა დაპატიმრებას და უპრეცედენტო გადაწყვეტილება იქნა მიღებული. იმდენად აბსურდული ბრალდება იყო და იმდენად ასე ვთქვათ ხელოვნურად იყო შექმნილი ყოველივე მტკიცებულებები, რომ ადამიანი, რომელიც იმყოფებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, მას დაუსწრებლად არ შეეფარდა დაპატიმრება. იგი თავისი ფეხით ჩამოვიდა და მას შემდეგ 3 წლის განმავლობაში პატიოსნად ცხადდებოდა სასამართლო პროცესებზე და ფაქტობრივად ეს საქმე დღეს მიყვანილი არის ბორჯში და უახლოეს მომავალში ველოდებით გამომართლებელ განაჩენს. ეს დაკავების აუცილებლობასთან დაკავშირებით. მაშინ, როდესაც გუშინ დილიდანვე ბატონი დავითი აცხადებდა, რომ იგი მზად ყოფნას გამოთხოვდა, გამოცხადებული იყო ნებისმიერ სასამართლო დაკითხვით, თუ კი რაიმე შეკითხვა იქნებოდა მასთან მიმართებაში და ამის პარალელურად მოხდა მისი დაკავება. მიმალვის საფრთხე, რა თქმა უნდა, არ არსებობს. დავით კირკიტაძე გახლავთ საჯარო პირი, იგი არის პოლიტიკოსი და ფაქტობრივად არც მიმალვის საფრთხე და მით უმეტეს არც სხვა პირებზე ზემოქმედების საფრთხე არ არსებობდა და მე სრულად წარმოუდგენად მიმაჩნია სამართლებრივი თვალსაზრისით რატომ გახდა აუცილებელი მისი დაკავება. მით უმეტეს თუ კი ახლა ხვალე მაქსიმუმ ზეგ სასამართლო პროცესზე პროკურატურა მოითხოვს მის მიმართ დაპატიმრების შერჩევას, ეს ჩვენი თვალსაჩინო იქნება ყოველდღე შეუსაბამო, ასე ვთქვათ, სამართლის ნორმების მოხმობა. ბატონო გიორგი, ბოლოს კითხავთ აღკვეთის ღონისძიების სახით სასამართლოს შესთავაზებთ თუ არა გირავს? ჩვენ ვინაიდან ბატონი დავითი არ აღიარებს მის მიერ ჩადენილ დანაშაულს, მოვითხოვთ და შევეცდებით დავარწმუნოთ სასამართლო ყოველგვარი აღკვეთის ღონისძიების გარეშე იქნას დატოვებული ბატონი დავით კირკიტაძე. თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავთ, თავისუფლების პირობებში ჩვენ მზად ვართ სასამართლო დავარწმუნოთ, ვიბრძოლოთ ყოველგვარი სამართლებრივი გზით და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ. ადამიანის კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვა, გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა, გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა, ეს არ არის პოლიციის მხრიდან გამოხატული ლეგიტიმური საქციელი. და მადლობა. ამ თვალსაზრისით 353 პრიმამუხლის გამოყენება არის სამართლებრივად შეუთავსებელი. მადლობა. მადლობა. დავით კირკიტაძის ადვოკატი გიორგი ქონდახაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი უკვე გადავდივართ ია მეტრეველთან. მოგესალმებით ქალბატონო ია. მადლობა რომ პასუხობთ დღის ამბების კითხვებს. ჩვენ როდესაც 2 საათზე დღის ამბებში პირდაპირ ეთერში ვადევნებდით თვალს სასამართლოში მიმდინარე პროცესებს, ხედავდით რომ თქვენ როდესაც გამოდიოდით სასამართლოს შენობიდან, თქვენს მიმართ ისმოდა შეურაცხყოფა და ასევე უცენზურო სიტყვები. ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვინც გაყენებდათ შეურაცხყოფას და რა პრეტენზიები ჰქონდათ თქვენთან? იცით რა, მინდა გითხრათ, რომ ასეთი შემთხვევები ეს პირველი არ არის, ეს არის მათი მომხრეების მხრიდან, განსაკუთრებით
მინდა გამოვყო როგორც დღეს დავინახე ეს იყო ჩხაიძის და ირინა ჩხაიძე რომელსაც ნამდვილად არაფერი ესაქმებოდა დღეს ამ სასამართლო პროცესთან და მათი მომხრეები რომლებსაც არც ვიცნობ ნახევარს ზოგი წინა პროცესზე იყო როგორც ვიცი ნიკა დონაძის და რომელმაც სასტიკი შეურაცხყოფა მომაყენა პირდაპირ სასამართლო დარბაზში რა თქმა უნდა მათთვის წარმოვადგენ ძალიან ისეთ მტერს რადგანაც ნაციონალური მოძრაობა უკვე ჩემი ატანა აღარ აქვს იმიტომ რომ 15 წელია ვიბრძვი მათ წინააღმდეგ და იმ უსამართლობის წინააღმდეგ, რასაც მათი ხელისუფლებას ჩადიოდა და ესენი არიან სწორედ მათი კრიმინალი წარმომადგენლები და რა თქმა უნდა მათი ოჯახის წევრებისგან ჩემს მიმართ ისმოდა დღეს მართლაც საშინელი სიბინძურეები და ეს არაერთხელ გაუკეთებიათ სწორედ სასამართლოს დარბაზში, სასამართლოს ეზოში ასე გრძელდება უკვე წლებია. მინდა გითხრათ რომ აი ამ სასამართლო პროცესებმა ჩემს ოჯახს ძალიან მძიმე დაღი დაასვა და ნამდვილად ისედაც გამწარებულ და გაუბედურებულ ოჯახს ნამდვილად ჯანმრთელობა შემიძლია ვთქვა რომ წამართვეს მთელი აი ამ წლების მანძილზე. ხაბატონია, რაც შეეხება სასამართლოს განაჩენს და გადაწყვეტილებას, მე მახსოვს, როდესაც მიმდინარეობდა პროცესები, თქვენ უკმაყოფილო იყავით ტემპებით, იმ მიმდინებსვლელობით, რომელიც ფიქსირდებოდა სასამართლო პროცესების მიმდინარეობისას. დღეს მას შემდეგ რაც გამოცხადდა განაჩენი და 4 პირი იქნება ამ საქმეზე უკვე მსჯავრდებული, ერთს კი პირობითი მშავრი დაედო. როგორია თქვენი პოზიცია ამ შემთხვევაში? აღდგა თუ არა სამართლიანობა კონკრეტულად თქვენს ოჯახთან მიმართებაში? კი ბატონო, მოგახსენებთ, მე ნამდვილად არაერთხელ გამოვთქვი პრეტენზიები მოსამართლე მგელიაშვილის მიმართ. პირველი პრეტენზია იყო სწორედ გამოწეული იმისთვის, რომ გაგრძელდა ეს პროცესები და ძალიან დიდხანს გაიწელა ჯერ ეგ. შემდეგ ბევრჯერ დახურა მან სასამართლოს ხდომები და აშკარად ჩანდა, რომ მათდამი ბევრად ლოიალური იყო ვიდრე ჩემი და ჩვენი მომხრეების მხრიდან, თუმცა უკვე ამას აღარ აქვს მნიშვნელობა, მე მას მადლობა მინდა ვუთხრა, იმიტომ რომ დღეს მან გამოიტანა ნამდვილად სამართლიანი განაჩენი. რაც შეეხება სამართლის დადგომას, ჩემი ოჯახისთვის მე დავიწყებ იქიდან, რომ პირველ რიგში მთავარი დამნაშავე არის ის, ვინც გასცა ბრძანება, ვინც შექმნა ქვეყანაში ასეთი სასტიკი სისტემა, და აი ამ ყველაფრის შემოქმედი არის სააკაშვილი და შემდეგ მისი მაღალჩინოსნები, რომლებაც გასცეს ბრძანება. სწორედ აი ამ მაღალჩინოსნებზე მიმდინარეობს უკვე ძიება, ამ დღევანდელი პროცესით არ მთავრდება ეს საქმე. დაწყებულია მაღალჩინოსნებზე კიდევ პროცესი კი არა, უბრალოდ გამოძიება ინტენსიურად მიმდინარეობს და ასევე მე მინდა აღნიშნო და ხაზი გაუსვა, რომ აუცილებლად დავაყენებ საკითხს იმ პატრულების მიმართ, რომლებიც კადრებში კარგად ჩანან, ყველა არის ამოცნობილი, მათ მისცეს სასამართლოზეც მოწმეებად იყვნენ წარმოდგენილი, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ყველა აღიარებდა, რომ იქ იყო იარაღი მიტანილი, მაინც ბოლომდე არ ამბობდნენ სიმართლეს, კონკრეტულ პირებს ისინი არ ასახელებდნენ. ამიტომ მე კატეგორიულად ვითხოვ, რომ ეს პიროვნებები, რომლებიც სისასტიკით გამოირჩევიან და ბარბაროსულად ექცევიან ჩემ შვილსაც უკვე გარდაცვლილ შვილს და აი იმ დანარჩენ ბავშვებს, ამიტომ და დღეს ისინი ყველანი ადგილებზე მუშაობენ. მე აუცილებლად ბატონ გახარიას მივმართავ ამ საკითხზე და ეს პოლიციელები აუცილებლად უნდა იქნენ განთავისუფლებულები სამსახურებიდან და ასევე მე ვფიქრობ, რომ ისინი პარალელურად იქნებიან ალბათ ჩართული იმ მეორე საქმეში, რომელიც ახლა დაიწყო. რაც შეეხება სამართლიანობის აღდგენას, მე მინდა ჯერ პირველ რიგში მადლობა გადაუხადო იმ ახალგაზრდა პროკურორების ჯგუფს, რომლებიც მუშაობდნენ და ნამდვილად ძალიან კარგად იმუშავეს ამ საქმეში. მადლობა მათ ამისთვის, წარმატებებს უსურვებ, ახალგაზრდები არიან და თელი ცხოვრება წინა აქვთ და მინდა რომ ასე გააგრძელონ. ასევე მადლობა მინდა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც გულშემატკივრად
შემატკივრობდა, ვინც მთელი ამ წლების მანძილზე ჩემ გვერდში იდგა და დადიოდა სასამართლო პროცესებზე და სრულიად საზოგადოებას, რომლებიც ტელეფონი ჩემი არ ჩერდება და ყველას უხარია და საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს სამართალი დადგა ამ საქმეზე და მე იმედს ვიტოვებ, რომ ეს გაგრძელდება ჩვენს ქვეყანაში დაიწყო სამართლიანობის აღდგენა. მე მინდა რომ ასე ვიწამო და დავიჯერო ის, რომ მალე დაიწყება გამცემლიძის საქმეც და დასრულდება, კრიალაშვილის საქმე, ბატონი იური ვაზაგაშვილის საქმე, რომლის დამკვეთები ჯერ არ არის გამოვლენილი და ასე შემდეგ უამრავი საქმე, რომელიც გახმაურებულიც არის და ბევრი გაუხმაურებელიც. იმედი მაქვს, რომ უკვე დაჩქარებული ტემპით მოხდება ამ საქმეების ბოლომდე მიყვანა. თუმცა სამართლიანობა ჩემთვის მაშინ იქნება ბოლომდე აღსრულებული ბაშალეიშვილი მკვლელი, რომელსაც მიყენებული ქონდა მაშინ არასწორი მუხლი და ამ მუხლით იქნა გასამართლებული არასწორი მუხლით და ის მხოლოდ 3 წელი იჯდა, როდესაც ის იქნებოდა დასჯილი ისე როგორც მას ეკუთვნის, აი მაშინ იქნებოდა ჩემთვის უფრო ბოლომდე მიყვანილი სამართლიანობა, თუმცა არ ვიცი შესაძლოა მეორე საქმეში მას ახლიდან წარედგინოს ბრალი, არ ვიცი, ალბათ გამოიკოთება ახალი გარემოებები და შესაძლებელია. ქალბატონია, რა შეეხება ზაზა ბაქრაძეს, რომელსაც სასამართლომ პირობითი მჟავრი დაადო 4 თვისა და 6 თვის ვადით, თქვენი აზრით უნდა ყოფილიყო თუ არა ისიც უკვე მჟავრდებული განაჩენის შემდეგ. ზაზა ბაქრაძეს ასეთი განაჩენი, რა თქმა უნდა, ჩემი მხარდაჭერით მოხდა ეს ყველაფერი. ვერაფრით შეეფარდებოდა ასეთი სასჯელი მას, რადგანაც ზაზა ბაქრაძემ ჩაიდინა სწორედ ის საქციელი, რომელიც უნდა გაეკეთებინა ყველა ნორმალურ ადამიანს. მან მოინანია 2013-ში გამოთქვა სურვილი, რომ ეღიარებინა დანაშაული და ფარდა აეხადა ამ ყველაფრისთვის. მან ნამდვილად აღიარა და თავის შვილებს ჩამოხსნა ის ცოდვა, რაც თვითონ ჩაიდინა და რასაც ძალიან ნანობს და განიცდის, განსხვავებით იმ დანარჩენებისგან, რომლებსაც ოდნავ არ ჰქონდათ არც მონანიების, არც იბრალულის და საერთოდ არანაირი სურვილი არ გააჩნდათ იმისა, რომ რაღაცა ეღიარებინათ და ბოდიში მაინც მოეხადათ. სწორედ ამიტომ მე გამოვთქვი სურვილი, რომ ვიყავი თანახმა ამ ადამიანისთვის, ვინაიდან მან ითანამშრომლა და ეს კანონით ეკუთვნოდა მას. მე ვიყავი მომხრე, რომ მინიმუმამდე დაეყვანათ მისთვის სასჯელი. ქალბატონია, თქვენ ახსენეთ გამოძიება, რომელიც კიდევ დაიწყო და გულისხმობს ამ გამოძიებამ უნდა გაარკვიოს ის ადამიანები, ვინც იყვნენ ბრძანების გამცემები, რომ გაეყალბებინათ ადგილზე არსებული ვითარება. ვისი პასუხისმგებლობის საკითხი შეიძლება დადგეს ამ გამოძიების ფარგლებში, ვინ შეიძლება ვიხილოთ ჩვენ საბრალდებო სკამზე? იცით რა, ძალიან ბევრი ადამიანია თურმე, რომლებიც არიან გარეული ამ საქმეში, განსაკუთრებით მე გამოვყოფ ოქროაშვილს, ის ძალიან იოლად გამოძრო ამ საქმიდან, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ის იყო მინისტრი და ამ პასუხისგებლობას ვერსად ვერ გაექცევა, მიუხედავად იმისა, რომ განაცხადა მან, რომ გადადიოდა და ორ კვირაში ის უკვე აღარ იყო ამ თანამდებობაზე, მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ის იყო იმ დროს მინისტრი, ის იყო პასუხისგებელი, რაც ხდებოდა ქვეყანაში და მოგვიანებით თუ დარწმუნებული ვარ, რომ მაშინვე გაიგო, რაც მოხდა და როგორც იძახის, რომ მოგვიანებით გაიგო, თუ მოგვიანებით რა ზომები მიიღო მე ამის შესახებ, რომ მაშინ, როდესაც დონაძე იჯდა პირველ სართულზე იმ შენობაში, სადაც ბატონი მინისტრი ოქროაშვილი მუშაობდა. ისე რომ მეხუთეზე ის იყო, პირველზე დონაძე, ისე რომ ძალიან კარგად გაიგო მან თავის დროზე ეს ყველაფერი. კი არა და ისიც ითქვა, რომ ფირი სწორედ მას მისცა და აჩვენა, ისე რომ ოქროაშვილის საკითხი არის კარგად გასარკვევი და გამოსაძიებელი, ასევე როგორც ვიცი არის კიდევ ღვინიაშვილი და ბევრი სხვები, ეხლა მე კონკრეტულად ჯერ არ ვიცი ყველაზე და ვერ დავიწყებ ჩამოთვლას, მაგრამ ბევრნი არიან ძალიან ამ საქმეში. და პირველი სააკაშვილია რა. და როდის ელოდებით უკვე ამ საქმის სასამართლოში გაგზავნას პროკურატურის მხრიდან? ვერ გეტყვით, მე დავიწყებ ინტენსიურად თანამშრომლობას პროკურატურასთან და დეტალებს ალბათ უფრო მოგვიანებით შევიტყობ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ალბათ გაზაფხულისთვის უკვე დასრულებული იქნება, ასე მგონია.
მადლობა ია მეტრეველს, რომელიც იყო დღის ამბების სტუმარი. ახლა კი ჩვენ შემოგვიერთდება გაერთიანებული ოპოზიციისა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა მელია. მოგესალმებით ბატონო ნიკა, ჩვენ უკვე მოვუყევით იმ გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც საქალაქო სასამართლომ მიიღო. მოკლედ რომ შევაფასოთ თუ შეიძლება ბუტარობაქიძის საქმესთან დაკავშირებული სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება და შევავაზოთ. კი ბატონო, არ ამგონია გულგრილი ყოფილიყოს ადამიანი უკვე წლების განმავლობაში ამ საქმის მიმართ, მაგრამ ერთი რამ ვიცი, რომ ეს იყო დიდი ტრაგედია, ნამდვილად დიდი ტრაგედია იყო, რომლის იგივეც ახლა ადამიანები გაუბედურდნენ, მაგრამ ახლა მე პირადად კადრები მაქვს ნანახი, რომ იმ პოლიციელმა, რომელმაც იარაღის ტარი ჩაარტყა ერთ-ერთ დაკავებულს, როგორ გაუვარდა თქვია და მოხდა ცხოვრებულ რობაქიძეს, ხო, ეს კადრები ყოველს გვაქვს ნანახი და მოიხადა ამ ადამიანს სასჯელი. ახლა სიგარეტა გითხრათ, ახლა რა შეედავებოდნენ გურამ დონაძეს, რომ მან გააყალბა რაღაცა მტკიცებულებები, მე ზღავსი რამ ვერ ვნახე, იმიტომ რომ აი რამდენიმე დღის წინ მე პირადად ვნახე პირველად სრული კადრები. და აი ჩანს სადაც ნათლად როგორ დატრიალდა ის ტრაგედია. ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან სამწუხარო ფაქტია, რბილოთ ვთქვათ სამწუხარო, მაგრამ კიდევ უფრო სამწუხაროა, როდესაც ახლა ალბათონი ვიცაუბრობთ ჩემს წინ ბევრი გაცხადება მისგან მომისმენია, იგივე ბატონი მაჩალიკაშვილის თაობაზე, იგივე ბატონი ზაზასარალიძის თაობაზე მეტიც შეუვაწყვეტებს აყენებდა პირდაპირ, ხო? და პოლიტიკურად ანგაჟირებულ ადამიანებად მოიხსენიებდა, რაც ნუ რა უნდა გითხრათ, ახლა არ შეიძლება საკუთარი შვილის ტრაგედიით ივაჭრო, მართლა არ შეიძლება და არის ყოველდღე მიუღებელი ყველა ნორმალური ადამიანისთვის. გადავიდეთ სხვა თემაზე. მაინტერესებს დღეს გააკეთა გიორგი ვაშაძემ განცხადება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამზადებს საქმეებს მის წინააღმდეგ, ასევე ნიკა მელიას წინააღმდეგ. რაზე დაყრდნობით აკეთებს გიორგი ვაშაძე ამ განცხადებას და რის გამო შეიძლება დააკავონ გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერები ნიკა მელია და გიორგი ვაშაძე? მოვისმენ. არ მომისმენი, არ მგონია ესე ამ თვალსაზრისით ესაუბრა გიორგი ვაშაძეს, ხო ჩვენ ვაკავებენ და დასაკავებელი თუ ვინმეა პირველში არის პოლიციის მაღალჩინოსნები, რომლებიც მოქმედებენ დამნაშავებებით, უბრალოდ ფორმებში გამოწყობილი, რამდენიმე ათეული მათგანი რეალურად იყო დამნაშავე. დიახ, და მე კირკიტაძე, ბატონი ვაშაძე და ასე შემდეგ ვებრძოდით დამნაშავეებს. ეხლა მოდით ერთი წუთი წარმოვიდგინოთ ესეთი შემთხვევა ჰიპოთეტურად მოცემულობა, როდესაც ეხლა ეს სახლში პროფესიით მაგალითად იურისტი შემომივარდება დასაყაჩაღებლად. ის იმ დროს, როდესაც მე მაყაჩაღებს იურისტია პროფესიით თუ ყაჩაღია. რა თქმა უნდა, ყაჩაღია, ხო? იგივე პროფესიით სხვა ადამიანი ფილოსოფი იქ ჩვენ ვიხილეთ პოლიციის ფორმაში გამოწყობილი რამდენიმე ათეული ადამიანი, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე და საპატრულო პოლიციის ხელმძღვანელი ბატონი კუპატაძე, რომლებიც ჩადიოდნენ დანაშაულს და ისინი იყვნენ დამნაშავეები. თუ ვინმე უნდა აგოს პასუხი და აუცილებლად აგებს. არ შერჩენია, აი არაფერში ისე არ ვარ დარწმუნებული როგორც ამაში. არაფერში. არავის არ შერჩენია. არც ერთ ეტაპზე, არც ერთ ქვეყანაში, არც ერთ ხელისუფლების პირობებში. როდესაც აბსოლუტურად უკანონო კონსტიტუციის თერმოშ გათვლით, ეხლა კამაზები, ავტობუსები, არ ვიცი რა რითი აჩახერგეს, გზას სხვა ქალაქში, თელოში მიმოვალი კოლონა შეაჩერეს, მაგრამ სანამ გააჩერებდნენ ამაზე ნაკლებ საუბრობთ ჩვენ, სანამ გააჩერებდნენ კოლონას აი ეს პოლიციელები და მათ შორის დამნაშავეები, ისინი მათ ვერ უწოდებ მე პოლიციელებს, ისინი დამნაშავეები, მაღალჩინოსნები, მანამდე 500 მეტრით არ მისულ პირველ ასე ვთქვათ ბარიერამდე ზონდერები დაგვახვედრეს, ზონდერები. და გვაგურები და ქვები ისოლეს და მე ვიყავი მე-10 თუ მე-11 მანქანაში დაახლოებით ამ კოლონის, ხო? სანამ მოვაქცია პირველ მანქანამდე, უბრალოდ სველობისას ესროეს მანქანა. აი, სადაც წესით პოლიცია მეუბნებოდა, რომ იქით აღარ წახვიდეთ, გადაკეტილია. და აქეთ წადით ყვარლისკენ, პოლიცია კი არ მეუბნებოდა ამას. გადასახლებდა ველიციხის. ზონდერები იდგნენ. ბატონიკა, როდესაც მეტყობა დასტაბილურდა ეს ვითარება, თუ შეიძლება ჩვენ გავაგზავნეთ სველობა პირდაპირ
და მივედექით პირველ ავტობუსს, სადაც უკვე პოლიციის მაღალჩინოსნები დაგვწნენ. ამიტომ თუ ვინმე არის დასაჯელი, არის გახარია, აუცილებლად დაიჯება. თუ ვინმე არის დასაჯელი, ის რამდენიმე მაღალჩინოსანი და ბატონო ნიკა, იმ შემთხვევაში თუ დავით კირკიტაძე არ იქნება გათავისუფლებული და ახოთის ღონისძიების სახით მას შეეფარდება პატიმრობა, რა იქნება გაერთიანებული ოპოზიციის პასუხი? დავით კირკიტაძე არის უკანონო პატიმარი, ეს ერთი, ამაზე უკვე ვისაუბრე და მეორე ყველაზე ასეთ არანაკლები მინიმუმ მართლაც კინვეული სანახაობა მოაწყო წლების განმავლობაში ხელისუფლება, როდესაც კლასიკური მაგალითები დაგვახვია თავს შერჩევითი მართლმსაჯულებისა. იმ დღის მაგალითზე რომ ვიმჟელოთ, ხო? ეხლა გუშინ უმძიმესი ოპერაცია ჩაუტარეს ადამიანს, რომელიც გახდა მსხვერპლი უმოწყალო თავდასხმისა ზონდერების მხრიდან, ხო? გურჯაანის რაიონში და ვიცით, ორი მათგანის სახელი და გვარი არიან თვითმმართველობის წევრები გურჯაანის რაიონში. მათი საცხოვრებელი ადგილებიც ვიცით, ვინაობა, ყველაფერი, მაგრამ ნული რეაგირება, ხო? საერთოდ აი დაკითხვაზე მაინც დაიბარეს და ასე გრძელდებოდა, ასე დაიწყო და სწორედ ასე გრძელდებოდა, რომელი ერთი გითხრათ, ახალქალაქში ხო, ვიცით რაც მოხდა, ნული რეაგირება, თაყვები რომ დაუნტრეს იარაღისტარი და დანაშავე პირდაპირ მხილებული დანაშაულში და მისი ოჯახის წევრი, ასე ელზონკოიანის პარლამენტში რო უზით, რაჭაში, როდესაც გაერთიანებული ოპოზიციის შტაბის ხელმძღვანელი დაჭრეს, ორი პირი იღებდა თავდასხმაში მონაწილეობას და ერთი არის დაკავებული და მეორე არა, რომელიც დაცვის პოლიციის თანამშრომელი უბრალოდ მას უფლებამოსილება შეუჩერეს და რავი, რომელი ერთი გავიხსენოთ, ხო? ამიტომ ბრძოლა იქნება უკომპრომისო. მე არ ვთვლი, რომ მე ვებძვი მაგალითად რაღაცა შინაგან საქმეთან მინდის, ვთვლი მთელი ჩემი აწმე, ვთვლი, რომ ვებძვი კრიმინალებს, რომლებიც ერთის მხრივ რაღაცა თითქოს აპელირებენ კანონზე და კანონმდებლობაზე და კონსტიტუციაზე, რომელსაც თვითონვე თელავენ ფერქვეშ და მეორეს მხრივ გიპირისპირდებიან კრიმინალებით და ზონდერებით, რომლებსაც მოახერხეს, დიახ, და ჩვენთვის დრო იწურება და აუცილებლად უნდა გკითხოთ პატა ბურჭულაძის თემასთან დაკავშირებით, გაერთიანებული ოპოზიციის ხარდამჭერი, რომელმაც 15 დეკემბერს სანქტ-პეტერბურგში კონცერტზე იმღერა, რომელსაც ესწრებოდა ვლადიმერ პუტინი. ზოგადად თქვენ და თქვენს პოლიტიკურ გუნდს ძალიან ხისტი შეფასებები გაქვთ ხოლმე ასეთ ქმედებებზე. ნიშნავს თუ არა ეს ქცევა იმას, რომ გაწყვეტ ურთიერთობას პატა ბურჭულაძესთან? ავიც უნდა დავისვა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად რასაც თქვენ ვფიქრობთ, ხო? იგივე ვფიქრობ რა შეხედულებების თქვენ გაგიჩნდა და ჩამოგიყალიბდათ, იგივე შეხედულებები, რომ წარმოუდგენელია ხა სულ საკუთარი ოჯახის წევრი აღმოჩნდეს ასეთ ვითარებაში, ყოველდღიურად მიმდებელია. მადლობა ნიკა მელიას. წარმოუდგენელია, მეტი რა გითხრათ. მადლობა. გაერთიანებული ოპოზიციისა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი, პირველი პრეზიდენტის შვილები, ცოტნე და კონსტანტინე გამსახურდები კი უკვე მეხუთე დღეა შიმშილობენ. ისინი საქართველოს მთავარი პროკურატურისგან პრეზიდენტის გარდაცვალების საქმის გამოძიების ვადის გაგრძელებას ითხოვენ. ზვიად გამსახურდიას ყრილობის საქმეზე 31 დეკემბერს ხანდაზმულობის ვადა გადის, რაც ნიშნავს იმას, რომ საქმის გამოძიება ავტომატურად შეწყდება. რას აპირებენ ცოტნე და კონსტანტინე გამსახურდიები და ქონდათ თუ არა მათ უკვე საქართველოს მთავარ საგამოძიებო უწყებასთან კომუნიკაცია, მთავარ პროკურატურასთან მიმდინარე აქციიდან ცოტნე გამსახურდია ჩაგვერთვება რეკლამის შემდეგ. შეწყდება თუ არა გამოძიება ავტომატურად ზვიად გამსახურდიას მკვლელობის საქმეზე 31 დეკემბრიდან საქმეზე ხანდაზმულობის ვადა გადის, რაც იმას ნიშნავს, რომ საქმის გამოძიება ავტომატურად შეწყდება, რასაც კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან პირველი პრეზიდენტის შვილები ცოტნე და კონსტანტინე გამსახურდიები უკვე მეხუთე დღეა შიმშილობენ საქართველოს მთავარ პროკურატურასთან და ისინი საგამოძიებო უწყებისგან ითხოვენ პასუხს. კონსტანტინე გამსახურდიას თქმით, ის 2011 წლიდან მოყოლებული გამოძიებას მუდმივად აწვდიდა ინფორმაციებს, იკვეთება, რომ კიდეც ერთი მაღალჩინოსანი პროკურატურისაც ცდილობს, რომ მოერიდოს და სიფრთხილეს იჩანს ამ საქმესთან დაკავშირებით, ამბობს კონსტანტინე გამსახურდია. რამდენიმე დღის წინ პროკურატურამ განცხადება გაავრცელა, სადაც აღნიშნულია, რომ უწყება საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას მკვლელობის საქმეზე დაზარალებულის უფლებამონაცვლე კონსტანტინე გამსახურდიასთვის, ასევე მისი ძმისთვის და მათი ინტერესების დამცველისთვის საქმეზე მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით ინფორმაციის კიდევ ერთხელ
ცნობას გეგმავდა. ცოტნე გამსახურდია არის ახლა დღის ამბების სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ცოტნე. მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. მიიღეთ თუ არა ინფორმაცია, რომელზეც საუბარი იყო პროკურატურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში, რომ ისინი გეგმავდნენ თქვენთვის ინფორმაციის მოწოდებას? არ ვიცი, მასალი გითხრათ, რაზე საუბრობთ. ის პროკურატურის განცხადება, რომელსაც ალბათ თქვენ გულისხმობთ, იყო ფაქტობრივად ისეთივე რაღაც არაფრის მომცემი და რუტინული, როგორც ყველა მათი ძინა განცხადებები. ფაქტი ის არის, რომ ამ საქმეში არსებობს ჯერ კიდევ ჩემი უფროსი ძმის 2010-11 წლებში მოგროვილი ინფორმაცია ზღვამასალო და სამხილიდან, იმას კიდევ არაერთი მტკიცებულება მიემატა და მიუხედავად ამისა არ ხდება ელემენტარულად არ ხდება აუცილებელი საგამოძიებო ქმედებების ჩატარება. ეს საგამოძიებო ქმედებები სხვადასხვანაირი და რამდენიმენაირი შეიძლება იყოს, ახლა იურისტები გაიგებენ ამას ვსაუბრობ, მე შეუძლები ახლა მათ ჩამოთვლა. ეს უბრალოდ არ კეთდება. გამოძიებისათვის მნიშვნელოვან მოწმეებს ფიგურანტებს საერთოდ არ კითხავენ, არ ეხებიან. აი მაგალითად ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი ამ საკითხზე გაბჭოთა კგბ-ის ყოფილი ოფიცერი, რომელიც არის ფაქტობრივად შეიძლება იყოს ამოწმების ორგანიზატორი და შემსრულებელია, დაკითხეს აი ამ 25 წლის გასვლამდე პრაქტიკულად ერთი თვით ადრე. ესმით ან თუ კითხავენ აი ხო გეუბნებით აი აბსოლუტურად აი რიტმული არაფრის მომცემი მანერით, თქვენ მოკალით, თქვენ დააშავეთ, როგორ გგონიათ ახლა ეს პირველი კურსის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტს რომ დაუშვა ეს კითხვა, ალბათ მათთვის კი გეტყვით რომ ბატონო ცოტნე, თქვენ ახსენეთ, რომ კონსტანტინე გამსახურდია, როდესაც მუშაობდა საგამოძიებო კომისიის ფარგლებში, დაგროვდა ზღვა მასალა. დღეს საქართველოს მთავარ პროკურატურას შეუძლია თუ არა ამ საქმეზე, რომ კონკრეტულ პირებს უკვე წარუდგინოს ბრალი? რა თქმა უნდა შეუძლია, აი დღესაც კი შეუძლია, მაშინ როდესაც დაახლოებით 10 დღე დარჩა ამ საქმის ხანდაზმულობის ვადის ამოწურვამდე, დღესაც კი მათ შეუძლიათ ამის გაკეთება და მე მოგახსენეთ აგერ. აი კიდევ ერთ მაგალითს გეტყვით, მე Facebook-ზე ამის ფოტოსურათიც მედო მათი განცხადების, ესე იგი რომ ფოტო ასლიც, რომ როდესაც ჩვენმა ადვოკატმა მიმართა მათ თუ რას აპირებდნენ, რა სტრატეგია და სამოქმედო გეგმა ჰქონდათ ხანდაზმულობის ვადის გასვლის შემთხვევაში, ერთი თვის წინ მათ გამოიყენეს 30 მათთვის განმარტებული დღე 30 და 21 დღეს ვიუღასუნებს დაახლოებით ასეთი რამე. რომ ჯერ გავიდეს და მერე მოვიფიქრებ რა გავაკეთოთ. ეს იგივეა, ადრეც მithქვამს, რომ თქვენ ნახოთ დარეკოთ სახანძროში სახლი მეტრის ვიღუპებიო და მათ გითხრან მოიცათ ჯერ ბოლომდე დაიწვას და მერე ნახოთ რას გავაკეთოთ. ბატონო ცოტნე, ვინ არის იმ პირთა წრე, ვინ არიან ის ადამიანები, რომლის მიმართაც დღეს თქვენ როგორც ამბობთ, სამართლებრივი საფუძვლები არსებობს, რომ ზვიად გამსახურდიას მკვლელობის საქმეზე წარედგინოთ ბრალი? ვერ გავიგე რა მითხარით. ვინ არიან ის ადამიანები, რომელთა მიმართაც სამართლებრივად არსებობს საფუძველი, რომ წარედგინოთ ბრალი? ამ კითხვაზე უკაცრავად ვერ გიპასუხებ, ამ კითხვაზე მათ სახელებსა და გვარებზე ვერ ვისაუბრებ. ესენი არიან ყოფილი რუსული, ქართული თუ საბჭოთა უშიშროების თანამშრომლები, ეს ყველაფერი იმ პერიოდში, როდესაც შევარდნაძე ჩამოვიდა საქართველოში, მოგეხსენებათ, ვერ იტყოდი, სადაც თავდებოდა ქართული უშიშროება და სადაც იწყებოდა რუსული. უკანონო ხელისუფლებაზე საუბარი, რომელმაც შემდეგ გაიმყარა პოზიციები რუსეთის დახმარებით აქ. ესმით და აქ არის ყველანაირი ჯურის, ასე ვთქვათ, მოვალეები, რენეგატები, არამზადები, რაც გენებს ეკითხება. ეხლა ისევ და ისევ ამ გამოძიების 10 დღე კი დარჩენილი, მაგრამ ისევ და ისევ ამ ინტერესებიდან გამომდინარე, მათ სახელებსა და გვარებს არ დავასახელებ, უბრალოდ გავუწყებთ იმას, რაც ბატონო ცოტნე, იმ შემთხვევაში თუ თქვენი მოთხოვნები არ იქნება დაკმაყოფილებული, რას აპირებთ? აპირებ ბრძოლის გაგრძელებას. მადლობა. არც არავითარი იმედები არ მაქვს არც ამათ სიმის ნამუსთან და არც ამათ პროფესიონალებთან დაკავშირებით.
მადლობა ცოტნე გამსახურდიას, რომელიც იყო დღის ამბების სტუმარი. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ პირველი პრეზიდენტის შვილები ცოტნე და კონსტანტინე გამსახურდიები უკვე მეხუთე დღეა შიფშილობენ საქართველოს მთავარ პროკურატურასთან იმ მოთხოვნით, რომ ზუსტად გამსახურდიას მკვლელობის საქმეზე ვადა, რომელიც 31 დეკემბერს გადის და იწურება ხანდაზმულობის ვადა, ავტომატურად ნიშნავს საქმის შეწყვეტას და ისინი მოითხოვენ, რომ ეს არ მოხდეს ასე და საქმეზე ხანდაზმულობის ვადა იყოს გაგრძელებული. დღის ამბები 4 საათზე ამით დასრულებულია. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. თქვენ წინ გელით ტელეპირველის საინფორმაციო გამოშვება ზუსტად 17 საათზე, საღამოს 20 საათზე კი ინგა გრიგოლიას რეაქცია. ჩვენ შევხვდებით ხვალ ზუსტად ამ სტუდიაში მთავარი თემებით სტუმრებთან ერთად.